აუ, იტოქში ბიზნესი უნდა გავხსნა და ფული მჭირდება რა. რისთვის? რას ქვია რისთვის? ხო, რისთვის? ნუ როგორ რისთვის? პროდუქტისთვის, რეკლამისთვის, ყველაფრისთვის ფულია ახლა საჭირო. გეთანხმები, მაგრამ ახლა ხომ ბევრად მარტივია ბიზნესის კეთება. მარტივია? რა მხრივ? იმ მხრივ, რომ რეკლამაში ფულის გადახდაც კი არ გჭირდება, თუ აზრების ჩამოყალიბება იცი კადრში და შემდეგ ამ ვიდეოს ატვირთვა სოცქსელებში, რომელიც ასევე უფასოა და ნუ ზოგადად ვიდეოების ჩაწერას. დღეს ბიზნესების 90% განიცდის წარუმატებლობას, ზუსტად იმის გამო, რომ არ აქვთ რეგულარული კონტენტი სოცქსელებში. კი, მაგრამ შენთვის მარტივია ძმაო. რამდენი ხანია რაც ვიდეოებს იღებ? მე კი მაგრამ მწვენია გამოჩენის. არც მე დაობადებულ ვარ კამერით ხელში. უბრალოდ ერთხელ დავჯექი და დავფიქრდი თუ რამხელა სარგებლის მოტანა შეუძლია ჩემთვის ვიდეო მარკეტინგს. მინდა გითხრა, ერთი წამითაც არ შემცდარ ვარ. დღეს ვიდეო მარკეტინგი არის მარკეტინგის საუკეთესო ფორმატი, რომელსაც შეუძლია გაგიზარდოს ცნობადობა და რა თქმა უნდა ბიზნესის გაყიდვებიც. რა მაგარია, მოდი აბა მეც ვცდი, რაღაც ვკარგავ. აი ეგ უკვე მომწონს. თუ გსურს ვიდეო მარკეტინგის მეშვეობით გავზარდოთ შენი ცნობადობა სოცქსელებში ფასიანი რეკლამის გარეშე, ან გაყიდვები ბიზნესისთვის, ან ორივე ერთად, გადადი პროფილის ლინკზე და Telegram ბოტში დააჭირე სტარტს.